ويس بوينتي سيكو سازغو اكاديميس سانافيرو داتسوس اكاديميس ساهايرو ძალების اكاديميس წარმომადგენლები ძალიან სერიოზულ განათლებას იღებენ ეს ბიჭები არიან მართლა ჩვენი ელჩები წარმომადგენლები ამ აკადემიებში და სიღრმე ცოდნის мотиваცია ამ ახალგაზრდებს ისეთი მაღალია რომ მე დარწმუნებული ვარ ოდესაც ისინი დაუბრუნდებიან საქართველოს სამხედრო შეიარაღებულ ძალებს კიდევ უფრო გაამდიდრებენ კიდევ უფრო კვედუნარიანს გახდიან ჩვენს არმიას. მე ძალიან მადლიერი ვარ და ვუწევ მათ შობა ახალწლის დღესასწაულს. პირველი мотиваცია, რა თქმა უნდა, როგორც ყველა კადეტისთვის, მე ჩემი იქნებოდა კადეტი მშობლებო არავს, არის ქვეყნის დაცვა. და იყოფნა იმისთვის არის, რომ ჩვენი ქვეყანა ვასახელო და როცა ჩამოვოდ, გამოვაკეთე რამში. და მისა შეხვედრა ძალიან კარგი შეხვედრებით დასრულდა, იმიტომ რომ ვილაპარაკეთ, ვისაუბრეთ ჩვენ პრობლემებზე. და პრობლემას ისეთმა რა თქმა უნდა აღმოიფრქვა ეს პრობლემები და დარწმუნებულები ვართ რომ ყველას დაგვეხმარებით მე შეიძლება დაგვეხმარო ჩვენ. დაანჩენი კიდე ჩვენ ვისწავლით, ჩამოვა და აუცილებლად გავაკეთებთ იმას რაც ჩვენი ქვეყნის დაცვა.